მოგესალმებით, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური ტელეპროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. მე მალხაზ რეხვიაშვილი ვარ და დღევანდელ გადაცემას ჩემს კოლეგა მარიამ ტაკიძესთან ერთად წავიყვანე. მოგესალმებით, დღეს გადაცემაში ორ მთავარ ჰეშტეგს მიმოვიხილავთ სტუმრებთან ერთად, რა თქმა უნდა. პირველი თემა კონგრესმენების წერილი იქნება პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარიას სახელზე, თუ რა შინაარსის იყო წერილი, როგორი გამოხმაურება მოყვა მას და სამომავლოდ როგორ შეიძლება აისახოს ყოველივე ორი ქვეყნის ურთიერთობაზე, ვისაუბრებთ გია ჯაფარიძესთან, დიპლომატთან ერთად. პარლამენტთან 12 დეკემბერს დაკავებული აქციის მონაწილეები სასამართლომ იმავე ღამეს გაათავისუფლა, თუმცა სასამართლო პროცესები გაგრძელდა. მაგალითად, დღეს თბილისის საქალაქო სასამართლომ 4 პირის საქმე განიხილა, ალიკა კუპრავა იყო ერთ-ერთი პირი. თუ რა გადაწყვეტილება გამოიტანა მოსამართლემ, თავად ალიკა მოგვიყვება. გარდა ამისა, გადაცემაში დღეს ვნახავთ არაერთ ვიდეოს მალხას. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ Facebook გვერდზე, სადაც შეგძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით და ასევე გაგვიზიაროთ თქვენთვის საინტერესო თემები. ახლა კი დროა ჩვენი პირველი თემის მიმოხილვა დავიწყოთ. საქართველოს აქვს ხელშესახები პროგრესი, მხოლოდ იმიტომ, რომ პროპორციული არჩევნების თარიღის გადმოწევა ვერ მოხერხდა და პარლამენტმა იმაზე 12 მოსამართლე დაამტკიცა, რა რჩევაც მისცა ვენეციის კომისიამ, ამ პროგრესის გადაფარვა ვერ მოხდება, უთხრა პარლამენტის თავმჯდომარემ ჟურნალისტებს. ეს არჩილ თალაკვაძე ასე გამოეხმაურა კონგრესმენების განწერილს და ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით მალხას, თუმცა ჯერ ალიკა კუპრავა იქნება ჩვენი სტუმარი, კონსტიტუციონალისტი და სამოქალაქო აქტივისტი, შემოგვიერთდება ეთერში, რომელიც იყო ერთ-ერთი დაკავებული პრინციპში 12 დეკემბრის საღამოს. ალიკა უკვე სატელეფონო ხაზზეა, როგორც ვიცი და შეგვიძლია დავიწყოთ მასთან საუბარი. გამარჯობა, როგორ გესმით ჩვენი? კარგად, კარგად. გამარჯობა. პრინციპში სასამართლოს პროცესები თვითონ ძალიან საინტერესო შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, რამდენად ტოვებდა სასამართლო პროცესი სამართლიანობის შეგრძნებას და თქვენ თუ იზიარებთ იმ სულისკვეთებას, რომელიც მოსამართლის მხრიდან მოდიოდა დღევანდელ სასამართლო პროცესზე? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მიმდინარე პროცესები, რომელიც ჩვენს დაკავებას უკავშირდებოდა, მას არანაირი კავშირი არ ჰქონდა სამართლესთან, სამართლიან განხილვის უფლებასთან. ეს იყო უბრალოდ მასკარადი, რომელიც მოაწყო მოსამართლე მერაბიშვილმა. დაცვის მხარის შუამდგომლობის და მტკიცებულების საერთოდ არ იქნა გაზიარებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებები იყო რეალურად ჩვენი სასარგებლო მტკიცებულებები, მათ ვერ შეძლეს ვერც ერთთან მიმართებაში იმის დადგენა, თუ სად მოხდა ჩვენი დაკავება. შსს-ს მოწმეები ამბობდნენ ურთიერთ გამომრიცხავ ჩვენებებს იძლეოდნენ სასამართლოში, მაგალითად ჩემს დაკავებასთან დაკავშირებით ამბობდნენ, რომ დამაკავეს პარლამენტის შენობის გვერდისა შესასვლელის პიკეტის დროს, მეორე მოწმემ თქვა, რომ დამაკავეს ჩიტად კუჩაზე, ხოლო მესამე მოწმემ თქვა, რომ მე დამაკავეს ის რეალურად სადაც დამაკავეს, ანუ ტროტუარზე. ობიექტურად რომ ვიმჟელოთ, კანონზომიერესობის პრინციპებიდან გამომდინარე, მოსამართლეს უნდა შეეწყვიტა 4-ვე დაკავებულთან მიმართებაში ადმინისტრაციული სამართალწარმოება, თუმცა მოსამართლემ მერაბიშვილმა მიიღო რა გაუგონარი გადაწყვეტილება და მე, ესე რომ ვთქვათ, კანონის მთელი სიმკაცი დამსაჯა, ანუ ყველაზე მეტი ჯარიმა დამეკისრა, მე 2000 ლარის ოდენობით. დიახ, აი კონკრეტულად თქვენი გადაწყვეტილების შესახებ რო ვისაუბროთ უფრო დეტალურად, მაგრამ ასევე საინტერესოა, რა იყო თქვენი მოლოდინები გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და სამომავლოდ რას გეგმავთ, რა პროცესებს გეგმავთ? მოლოდინები, სიმართლე რომ გითხრათ, რეალობას თუ გავითვალისწინებთ, კონტექსტს თუ გავითვალისწინებთ, რა ხდება ქვეყანაში, რა ვითარება სასამართლო ხელისუფლებაში, თუ რა გავლენას ფლობს პოლიტიკური ხელისუფლება სასამართლო ხელისუფლებაზე, მე არ გამოვიცხავდი მათ შორის პატიმრობას. უბრალოდ ეტყობა ხელისუფლება ბრძოლის მეთოდის შეცვალა და ნაცვლად იმისა, რომ დავეპატიმრებინეთ, ფინანსურად გვამძიმებენ და წერენ ძალიან მაღალ ჯარიმებს. სტრატეგიას რაც შეეხება, სტრატეგია იქნება შემდეგი: ჩვენ გავაგრძელებთ სამართლებრივ ბრძოლას და ამავდროულად გავაგრძელებთ ფუჩის აქციებსაც. პირველ რიგში მიღებულ გადაწყვეტილებას გავასაჩივრებთ საპალატო სასამართლოში, სიმართლეს მოლოდინი საპალატო სასამართლოს მხრიდან, რომ ის გამოასწორებს პირველი ინსტანციის მიერ გაშვებულ შეცდომას თუ დანაშაულს არ გვაქვს. უბრალოდ ეს არის გზა იმისათვის, რომ ჩვენ შემდეგ ჩვენ უფლების დასაცავად ვიდაოთ საერთაშორისო დონეზე და მიმართოთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს. ალიკა, ჩვენ დღეს
მიმოვიხილავდით ამ თემას სანამ ეთერში შემოვიდოდით. თქვენ გარდა არის ბევრი ადამიანი, რომელმაც უკვე მოიხადა, მათ შორის ადმინისტრაციული პატიმრობა და ადამიანები, რომელთა სასამართლოებსაც ველოდებით, ხო, ამ დღეებში ამავდროულად გვაქვს რაღაცა პროცესი საკონსტიტუციო სასამართლოში ადმინისტრაციულ სამართლდარღვევათა კოდექსთან დაკავშირებით. სახელმწიფოზე მინდა გკითხოთ, თქვენ როგორც კონსტიტუციონალისტი, რა ტიპისაა სახელმწიფო, როდესაც თითქმის ყველა ვისაც სამოქალაქო აქტივისტი ჰქვია, ერთხელ მაინც ყოფილა ადმინისტრაციული წესით დაკავებული და შემდგომ ან დაჯარიმებული, ან პატიმრობაში მიცემული, ანუ სამოქალაქო აქტივისტი სხვანაირად ფაქტობრივად შეუძლებელი გახდა ამ ქვეყანაში. რაზე მეტყველებს ეს სახელმწიფოს შესახებ? ცოტა შორიდან დავიწყებ. ფლენად ამ ხელისუფლების მართლობას არ შევაფასებ. დავიწყებ 20 ივნისიდან. 20 ივნისის შემდეგ განვითარებულ მოვლენებზე მოგეხსენებათ, რომ 20 ივნისის შემდეგ ხელისუფლების პირობა იყო პირადად ნინა ივანიშვილს ჩვენ გადავიდოდით პროპორციულ არჩევნებზე, თუმცა გაითამაშეს დემოკრატობანა, რომ თითქოს უმრავლესობის შიგნით ამხედრდნენ, აჯანყდნენ, ესე რომ ვთქვათ, მაჟორიტარები და ჩავარდა კონსტიტუციური ცვლილებები. ამის შემდეგ 12 დეკემბერს დაამტკიცეს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები უვადო და ყველა ვადოვნებს თვალყურს მათი გასაუბრების პროცესს. ეს ადამიანები არ აკმაყოფილებენ არც ერთ კრიტერიუმს, რაც უნდა ჰქონდეს მოსამართლეს წესიერებას, პროფესიონალიზმს და კვალიფიციურობას, ასევე ღირებულებებს, რა თქმა უნდა. ეს იყო მცდელობა თავიდან ხელისუფლების მითვისები. დღეს უკვე შეიძლება თამამად თქვათ, რომ საქართველოში მყარდება ნელ-ნელა დიქტატურა, სადაც სასამართლო არის გამოყენებული პოლიტიკური დევნის იარაღად, სადაც არ არსებობს გამოხატვის თავისუფლება, სადაც განსხვავებული აზრი იდევნება სასამართლოს მიერ ან ადმინისტრაციული პატიმრობით, ან ჯარიმით. სიმბოლურია ალბათ, რომ ჩვენ გვასამართლებენ და გვასამართლეს საბჭოთა ადმინისტრაციული სამართლის კოდექსით, რომელიც თავიდან ბოლომდე სულისკვეთებით უშინაარსობრივად ანგრევს გამოხატვის თავისუფლებას, არ წოვებს სივრცეს განსხვავებული აზრისთვის და ხელისუფლება არ ცდილობს არაფერს იმისათვის, რომ მიიღოს თანამედროვე ადმინისტრაციულ სამართლდარღვევათა კოდექსი, ვინაიდან მას ეს მას აწყობს ამ კოდექსის გამოყენება იმისათვის, რომ მისი მოწინააღმდეგე თავი, ესე რომ ვთქვათ, მოასუფთავოს. დიახ, ჩვენ გვქონდა აღნიშნულ საკითხზე საუბარი ზურა ჯიბღაშვილთან ერთად. მიმოვიხილეთ ადმინისტრაციული კოდექსი, რომელთაც ხდება დღეს გასამართლება არსებულ ხარვეზებთან დაკავშირებით და ალიკა, ბოლოს გთხოვთ ერთგვარ შეჯამებას, თუ დღეს რა ხდება და რა პროცესებია ზოგადად ქვეყანაში და ასევე საკუთრებით სასამართლოში რა ხდება. ხო, ანუ მე ხაც სასამართლოში მიყვები, სადაც ჩემი თანამებრძოლების სასამართლო პროცესი მიმდინარეობს, რომელიც დღეს დააკავეს და დააკავეს ამავდროულად 12 დეკემბერს ჩემთან ერთად. ზოგადად ინსტიტუტები ჩამოშლილია, ეს ხელისუფლება ინსტიტუტები ჩამოშლილს მოვიდა. დღეს საბოლოოდ გაფორმდა ის, რომ სასამართლო ხელისუფლება სულ დაკონტროლებს ბიძინა ივანიშვილი და ის გუნდი, რომელიც დობითად ბიძინა ივანიშვილი არის აღჭურვილი, ესე რომ ვთქვათ, სამართლებრივ სახელმწიფოსთან ამ ქვეყანას, ამ სახელმწიფოს ძალიან ბევრი აშორებს და შორდგას, პრინციპი შეიძლება თქვა, რომ ანტიპოდია საერთოდ სამართლებრივი სახელმწიფოსზე. როდესაც მართველი გუნდი გამოდის და იღახის და ღია დამბობდა მას უკვე, რომ ჩვენ წავაგერთ მაჟორიტარული სისტემით არჩევნებს და ამიტომ არ გადავდივართ მაჟორიტარული სისტემაზე, უფრო სწორედ პროპორციულ სისტემაზე, ეს არის აღიარება იმისა, რომ ისინი არანაირ არჩევნების შედეგებს არ ცნობენ. ეს არის მითვისება ხელისუფლების, სხვა არაფერი. ასეთ დროს სამართლებრივი გზები პრინციპში არჩება, რჩება მხოლოდ ახალ სამოქალაქო აქტივიზმი და რჩება წინააღმდეგობისა და დაუმორჩილებლობის უფლება. მადლობა. ალიკა კუპრავა იყო ჩვენი სტუმარი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის კონსტიტუციური კვლევების ცენტრის მკვლევარი და საუბრობდით. ალიკა იყო ერთ-ერთი დაკავებული 12 დეკემბერს, მას მიუშვათ საჯეს 2000 ლარი ადმინისტრაციული ჯარიმა და საუბრობდით სამოქალაქო აქტივიზმზე, ზოგადად ჩვენს ქვეყანაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. პრინციპში ეს იყო პირველი ჰეშტეგი დღეს და შეგვიძლია მეორე თემისკენაც დავიძრათ. მეორე თემისკენ, რომლის დაანონსებაც მახლაც შენ უკვე დაიწყე, ჩვენ შემოგვერდება ახლა გია ჯაფარიძე, დიპლომატი, და სწორედ მასთან ერთად მიმოვიხილავთ ქვეყანაში არსებულ პროცესებს და ასევე
კონკრეტულად წერილს, კონგრესმენების წერილს, რომელიც პრემიერის სახელზე გუშინ გამოქვეყნდა და ჩვენ ასევე დღეს უკვე ვნახეთ გამოხმაურებები ამ წერილთან დაკავშირებით. წერილის ადრესატი იყო გიორგი გახარია, რომ შევახსენოთ მაყურებელს, კინზინგერი და კონოლი ორი კონგრესმენი იწერება მოკლედ ვაშინგტონიდან ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობასთან დაკავშირებით. გია ჯაფარიძე უკვე ხაზზეა, გამარჯობა, გესმით ჩვენი გია. კი, მესმის, მოგესალმებით. პირველში მადლობა, რომ ხართ ჩვენს ეთერში. სტუმრად, ჩვენ გვახსოვს ჩვენი წინა ჩართვა, სხვა საკითხი იყო, თუმცა მაშინაც აღინიშნა, რომ გამოხმაურებები ქვეყანაში მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით გაგრძელდებოდა და ახლა ვნახეთ წერილი კონგრესმენისგან და სხვა უამრავი გამოხმაურება, მათ შორის აირაის და NDI-ის კრიტიკასთან დაკავშირებით. მოდი, ამ გამოხმაურებების კონტექსტი რომ იმოვიხილოთ ჯერ, რატო არის მნიშვნელოვანი, რას ფიქრობს მაგალითად კონგრესმენი კინზინგერი? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. წინა ჩართვა გაიხსენეთ და თუ გახსოვთ, მე მგონი გახსოვთ, მაგრამ მაინც შეგახსენებ, წინა ჩართვაზე მე გითხარით, რომ აუცილებლად გამოხმაურებები, კრიტიკული გამოხმაურებები გაგრძელდებოდა. ეს ასეც მოხდა, ანუ არ დატოვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა პასუხის გარეშე ის რაღაც ნიაღვარი ძალიან ნეგატიური გზავნილების, ძალიან ესეთი ძალიან აბსოლუტურად უსაფუძვლო კრიტიკას ვერ დავარქმევდი, ალბათ შეურაცხყოფის, რომელიც ჩვენი მთავარი პარტნიორის მიმართ თბილისიდან ესე იგი მართლა ნიაღვარად მიემართება. იგივე ხაზის გაგრძელება, ანუ არაფერი ახალი ამ მხრივ არ ხდება. საქართველოს ხელისუფლება აგრძელებს ამერიკის შეერთებული შტატების შეურაცხყოფას, აგრძელებს იმ არადემოკრატიულ, ანტიდემოკრატიულ ავტორიტარიზმისკენ მიმავალ ქმედებებს და შესაბამისად ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც ისმის პასუხი. ორივე კონგრესმენი, თქვენს მიერ ნახსენები, კონოლის და კინზინგერის, არიან საქართველოს ძალიან დიდი მეგობრები. ისინი წარმოადგენენ საქართველოს მეგობართა ჯგუფს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში. მათი ინიციატივით არაერთი რეზოლუცია მიუღია ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესს, სადაც მათ შორის დაგმობილია რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, გამოხატულია ძალიან მკაფიო მხარდაჭერა საქართველოს თავისუფლების, სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის, დამოუკიდებლობის მიმართ. ისინი არიან ხშირად აი ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუციების ინიციატორები ან თანაავტორები, რომელთა ძალიან ხშირად ასევე თავს იწონებს საქართველოს ხელისუფლება და მათ შორის თქვათ იყო ნახსენები ბატონ ივანიშვილის აი გამოსვლაში, ძალიან უცნაურ გამოსვლაში, რომელიც მას ჰქონდა წინა შაბათს აი უცნაურ ღონისძიებაზე, რომელიც თბილისში თავისუფლების მოედანზე ჩატარდა. ანუ ამ მხრივ არაფერი ახალი არ არის. მე ვფიქრობ, რომ ეს კიდევ გაგრძელდება, იმიტომ რომ როგორც თბილისის გამოხმაურებებიდან ჩანს, ისინი არაპირებენ, რომ ყურად იღონ ჩვენი მთავარი პარტნიორის რჩევები და შეგონებები. მე ველოდები, რომ კიდევ იქნება მსგავსი და ალბათ კიდევ უფრო დამძიმებული განცხადებები. დიახ, ბატონო გია, ერთია კრიტიკა, რომელიც გვესმის და რომელიც წერილის სახით მივიღეთ და მეორეა უკვე გამოხმაურება მთავრობის წარმომადგენლებისგან, როგორ იღებენ, თუ კი იღებენ ისინი კრიტიკას და რა სახის განცხადებებს აკეთებენ და დღეს გაკეთებული განცხადებებიდან რა დავინახეთ ჩვენ, რამდენად არიან ისინი კრიტიკისთვის მზად და რამდენად არიან ისინი მზად, რომ გაიზიარონ კონკრეტული შენიშვნები სხვადასხვა მიმართულებით? რასაც მე ვხედავ საქართველოს ხელისუფლება არის მზად მხოლოდ ერთადერთი რამისთვის, ნებისმიერ ფასად დარჩნენ ხელისუფლებაში, შეინარჩუნონ ძალაუფლება. ხანდახან ისინი გვაგონებენ აი რაღაც კუთხეში მომწვდეულ რაღაც არსებას, რომელიც გამომდინარე იქიდან, რომ არის ჩიხში, უაზროდ იქნებს ხელებს და ფეხებს. ხო, დაახლოებით რაღაც აი ესეთ მდგომარეობაში არიან. ფაქტია, რომ ეს საერთაშორისო წნეხი საქართველოს ხელისუფლებისა, არა საქართველოს
ხაზი მინდა გაუსვა არა საქართველოს და ქართველი ხალხის მიმართ, არამედ კონკრეტულად საქართველოს ამ ხელისუფლების მიმართ იზრდება. ეს არ არის მხოლოდ ეს ორი კონგრესმენის უკანასკნელი წერილი იყო, რასაც ახლა განვიხილავთ, თორე თუ გავიხსენებთ ახლა ლიტვის პარლამენტის რეზოლუციას, თუ მოახერხებ და წავიკითხავთ რა იგულისხმება და რა წერია კიდევ სტრიქონებს შორის, ერთია რა წერია, რას კითხულობს სტრიქონებში და მეორე არის რა იგულისხმება კიდევ სტრიქონებს შორის, თუ გავიხსენებთ რა განცხადება გააკეთა ევროპის კავშირმა, თუ გავიხსენებთ აი ახლა იმ დღეს ზუსტად როდესაც თავისუფლების მოედანზე რაღაც უცნაური ვერ გაიგებდით პანაშვიდი იყო თუ ზეიმი დაარქვეს, ხო, იმავე დღეს საქართველოს შესახებ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მომხსენებლებმა რა განცხადება გააკეთეს მოსამართლეების დანიშნასთან დაკავშირებით, ეს კრიტიკა თუ შეგონებები არ მოდის მხოლოდ ვაშინგტონიდან, მოდის მათ შორის ევროპის კავშირიდან, მათ შორის ევროსაბჭოდან და მათ შორის ჩვენი ევროპელი პარტნიორი სახელმწიფოებიდან. რამდენად არიან მზად კრიტიკისთვის? არა, ისინი არ არიან მზად კრიტიკისთვის, ისინი მზად არიან ნებისმიერ ფასად შეინარჩუნონ ხელისუფლება. ბატონო გია, ჩვენ როცა კითხულობდით ამ წერილს, რომელიც კინზინგერისა და კონოლის ინიციატივით მომზადდა, პრინციპში ამ წერილის ირგვლივ არ ვსაუბრობთ, ხოლო ან ძალიან საინტერესო აქცენტები არის თავად ამ წერილში დასმული, სადაც კონგრესმენები აღნიშნავენ, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს უფლება, რა თქმა უნდა, გამოიყენოს ძალა დემონსტრანტების წინააღმდეგ, თუმცა აქვე ყურადღება მისაქცევ ფაქტად განსაზღვრას იმას, რომ პროპორციულ არჩევნებზე გადასვლის დაპირება და მერე დაპირების არ შესრულება არის მთავარი კრიტიკის საგანი ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან. როგორ ქვეყანა წარმოგვაჩენს საერთაშორისო არენაზე საქართველოს? ერთი მხრივ ხედავთ, რომ NDI-ის ხელმძღვანელობა გვეუბნება, რომ ამ ტიპის კრიტიკა ჩვენთვის ავტორიტარული ქვეყნებისგან დამახასიათებელია და გვიკვირს, როცა დემოკრატიაში ვისმენთ იმავე სახის კრიტიკასო. მეორე მხრივ ხედავთ, რომ ხელისუფლება რაღაცას დაპირდა, ხალხი მოატყუა და მერე ეს ხალხი დაიჭირა. ანუ უცხოეთში, ჩვენს დასავლელ პარტნიორებში, რა ტიპის ქვეყნა წარმოგვაჩენს მოვლენების მსგავსი განვითარება? NDI არა, მე რამდენადაც მახსოვს აერაის ხელმძღვანელის ინტერვიუ იყო, დიახ. რა ტიპის ქვეყანას ეს, რაც ახლა დღეს რაც ჩვენს ქვეყანას ჭირს, ეს განცხადებები, რომელიც რასაკვირველია მიმართული არის საქართველოს ხელისუფლების მიმართ და არც ერთ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფოს და ქართველი ხალხის მიმართ, იმიტომ რომ ეს კინზინგერის და კონოლის პრემიერ-მინისტრის მიმართ მიწერილ წერილშიც არის ხაზგასმით, ძალიან ხაზგასმით, თუ ვის აკრიტიკებენ. იქ ხაზგასმულია, რომ ძალაუფლება უნდა მოდიოდეს ხალხისგან, რომ მთავრობა უნდა იყოს არჩეული ხალხისგან და უნდა ემსახურებოდეს ხალხს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს მთელი ამბავი ძალიან აზიანებს საქართველოს როგორც სახელმწიფოს რეპუტაციას. ერთია, რომ ის კრიტიკულია ხელისუფლების მიმართ, მაგრამ მეორეა, რომ ჩვენ როგორც საქართველოს სახელმწიფოს ის უკიდურესად გვაზიანებს. საერთაშორისო არენაზე საქართველოს სახელმწიფო წარმოდგება როგორც ქვეყანა, რომელსაც შეუძლია საკუთარი საერთაშორისო პარტნიორები ასე იოლად ხელის ერთი მოსმით მოატყუოს, რასაც ჩვენ ვიყენებთ ხოლმე ამ სიტყვას და ალბათ აი ყველაზე უფრო გამოსადეგი ამ შემთხვევაში იქნება, გადააგდოს უბრალოდ თავისი პარტნიორები. ეს მე უბრალოდ ხა მართლა ისავა, რა ვიცი, 45 წლის ვარ და საქართველოში თუ კი რამე მომხდარა დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან, ფოტოგრაფიული რაღაცა იმითი სიზუსტით მახსოვს და არ მახსენდება მსგავსი კრიტიკული შინაარსის წერილი არც ერთი სხვა ხელისუფლების მიმართ. აი ზვიად გამსახურდიასთან დაკავშირებით იყო, რომ რაღაცა ხო სრულ ჭკუაზე არისო ესეთი ნათქვამი, იყო ვთქვათ შევარდნაძის მიმართ კრიტიკა, ოღონდ ანუ იმ ცნობილი არჩევნების შემდეგ, რასაც შემდეგ ხავერდოვანი რევოლუცია მოყვა, და იყო კრიტიკული და საკმაოდ ბევრი პრეზიდენტ სააკაშვილის ხელისუფლების მიმართ, მაგრამ მსგავსი შინაარსის, ხო, მსგავსი შინაარსის, რომ რომელიმე ესე იგი კონგრესმენს თავის წერილში პრემიერ-მინისტრის მიმართ ეთქვა, რომ ისინი არიან შოკირებული, ყურადღება მიაქციეთ, აი მესამე აბზაცია მე მგონი, სადაც წერია, რომ ისინი არიან შოკირებული იმ ტყუილით, რომელიც საქართველოს ამჟამინდელმა ხელისუფლებმა პირველ რიგში საკუთარი ხალხის მიმართ
ხოლო შემდეგ საერთაშორისო პარტნიორების მიმართ მოახერხა და ეს კონტრაქციების მოწყობაზეც ამახვილებენ ყურადღებას. პირდა არა ნახეთ როგორ წერია რომ მათ მიერ არის ახალისებული, ესე იგი მოძალადეების, მათ მიერ არის ორგანიზებული მოძალადე ჯგუფების მისევა მშვიდობიან დემონსტრანტებზე. თუ გახსოვთ, მანამდე იყო კიდევ რამდენიმე კვირით ადრე იყო კინზინგერის ტვიტი, თუ სწორად მახსოვს, რომელიც ასევე შეიცავდა, მისი განცხადება იყო, რომ ის არა რომ აი ესე იგი გამოხატვის თავისუფლებაზე, რომ დემონსტრანტებს აქვთ უფლება პროტესტის გამოთქმის, ეს შინაარსი მაშინაც იყო მის განცხადებაში და აქაც არის ეს ხაზგასმული, რომ საქართველოში ხალხს, ადამიანებს, მოქალაქეებს უნდა ჰქონდეთ თავისუფლად საკუთარი აზრის, თუნდაც საპროტესტო აზრის გამოხატვის უფლება. და კიდევ ძალიან ესეთი ძალიან ჩემთვის ძალიან მძიმე ესეთი პასაჟები იყო ამ წერილში პრემიერ-მინისტრის მიმართ, რომ საქართველოს გადაუხვია ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზას. ეს წერია ამ წერილში, აი თუ კარგად წავიკითხავთ ამ წერილში, ეს პირდაპირ ესე იგი პირდაპირ იმ წინადადებაში, რომელიც ნატოს და საქართველოს ევროპულ გზას ეხება, ეს ზუსტად აი შინაარსი პირდაპირ არის მოცემული და ასევე ნათქვამია, რომ მათ უნდა საქართველოს თავისუფალი და დემოკრატიული იმ ესე იგი ევროპული და ევროატლანტიკური კურსის. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს აღარ არის დემოკრატიული, საქართველოს არ არის თავისუფალი და რომ საქართველოს გადაუხია ევროპულ და ევროატლანტიკურ გზას. ეს არის ამ წერილში ესე იგი პირდაპირ ნათქვამი. ბატონო კი, მთავრობის წარმომადგენლებისგან მთავარი მესიჯი რაც იყო, ის ფაქტი, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან მიდის დაუზუსტებელი და ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ხშირად საქართველოში მიმდინარე ფაქტების შესახებ. მსგავსი განცხადებები როგორ შეიძლება აისახოს ჩვენს ურთიერთობებზე, სამომავლოდ ორი ქვეყნის ურთიერთობებზე? ეს იყო ძალიან ცუდი განცხადება. ამ განცხადებას ჰქონდა ორი ადრესა, ყავდა ორი ადრესატი და ორივე ადრესატის მიმართ იყო უკიდურესად შეურაცხყოფელი. პირველი ამ განცხადების ადრესატები არიან, როგორც ჩანს, ჩვენი დიპლომატიური მისიები უცხოეთში და დღეს მიმდინარეობს, დაიწყო თბილისში ამბასადორიალი და ძალიან ძალიან ცუდია, ხო, წარმოიდგინე, თელ ესე იგი ყველა ჩვენი ელჩი და ჩვენი საკონსულო და დიპლომატიური მისიების წარმომადგენლები ახლა იმყოფებიან თბილისში, რომ შეაჯამონ 2019 წელი და დაგეგმონ 2020 წელი და მათი მიმართულებით ეს ახლა რა გზავნილია, ხო? ინფორმაციის მიმტანები არიან ჩვენი საელჩოების, ხო? ანუ გამოდის, რომ ჩვენი ელჩები არ მუშაობენ ზუსტად სწორად. ჩვენ ყავს რამდენიმე მართლა ძალიან კარგი ელჩი, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში ყავს ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ელჩი და მის მიმართ ასეთი გზავნილის გაშვება ყველაზე უფრო რბილად რომ ვთქვათ, არის ძალიან ძალიან არასწორი და ყველაზე მთავარი, ხო? ინფორმაციას ამერიკის შეერთებული შტატები იქნება თუ სხვა პარტნიორი სახელმწიფოები იღებენ პირველ რიგში საკუთარი დიპლომატიური მისიებიდან თბილისში. ანუ რა გამოდის, რომ ესე იგი დიპლომატიური მისიები, რომლებიც თბილისში არიან აკრედიტირებული, ეს იქნება შეერთებული შტატების, გერმანიის, საფრანგეთის, იტალიის თუ სხვა სახელმწიფოების, ეს მისიები მათი ელჩების, მათი დიპლომატების პირით არასწორ ინფორმაციას აწვდიან საკუთარ სამინისტროებს. რა თქვენ წარმოგიდგენიათ, როგორ უნდა შეხვდნენ, როგორ უნდა იმუშაონ, არა დამოკიდებულება ექნებათ იმ დიპლომატებს, რომლებიც თბილისში მუშაობენ, სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატებს, ჩვენი პარტნიორი ქვეყნის დიპლომატებს, ჩვენი ხელისუფლების მიმართ, როდესაც ისინი მოისმენენ ასე წინადადებას, რომ თურმე ისინი არასწორ დამახინჯებულ ინფორმაციას აწვდიან საკუთარ სამინისტროებს და საკუთარ მთავრობებს. რა დამახინჯებულ, მაშინ თვითონ მიაწოდონ ხო უკეთესი ინფორმაცია, არა? თუ არ დავა რომ არ იყოს მაღალი რანგის ვიზიტი ბრიუსელში ან ვაშინგტონში. სულ რამდენიმე დღის თუ რამდენიმე კვირის წინ იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მიეწოდებინათ მაშინ თვითონ უკეთესი ინფორმაცია. პარლამენტის არაფორმალური სპიკერი, ვინც არის ბატონი კობახიძე, ახლაც იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებში, აირაის ოფისიდან დადეს დღეს თუ სწორად მახსოვს ფოტო. მიაწოდონ მაშინ მათ თვითონ უკეთესი ინფორმაცია. საქმე ზუსტად ის არის, რომ მათ აღარ ენდობიან
ისინი არიან სრულად გაბანკროტებული, მათ მიმართ დობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებში არ არსებობს. ეს არის ზუსტად პრობლემა და კიდევ ერთი საკითხი, ხო? აი, გამოხმაურება იყო პარლამენტის წევრებისგან და მთავრობისგან. ხო, მაგრამ ხომ ყველა მიცის, რომ გადაწყვეტილება პროპორციული არჩევნების ჯერ დაპირებაზე, ხოლო შემდეგ ამ დაპირების უკან წაღებაზე და საქართველოს ხალხის, საქართველოს მოქალაქეების და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების გადაგდებაზე არც ამ პარლამენტის წევრებს მიუღია და არც მთავრობას. ხომ ყველა მიცის, როგორ ინიშნებიან მთავრობის წევრები და როგორ არიან არჩეული პარლამენტის წევრები. ეს არის მცდელობა და საერთაშორისო, მე არ დაგიმალავთ. რამდენიმე დიპლომატმა მე ეს მითხრა, რომ არის, ესე იგი, აბსოლუტურად შეურაცხყოფელი მცდელობა ბატონ ივანიშვილის მხრიდან, რომ ისინი მოატყუოს დასავლელი პარტნიორები, მოატყუოს პირდაპირ ასეთი წინადადებით მითხრეს. მე მგონი, აი, სრულიად ნათელი და აი ძალიან ცხადი ამ შემთხვევაში ყველაფერი, ხო? ანუ საქართველოს ხელისუფლებას აქვს მცდელობა მოატყუოს, აი როგორი ვირეშმაკული, აბსოლუტურად, აი როგორ გითხრათ, აი თეთრი თუ შავი, როგორც იტყვიან, ხო? აი შავი ძაფი თუ თეთრი ძაფი, ნაკერი თემა, როგორ შეიძლება ასეთი იაფფასიანი ტყუილით, რომლითაც ხვად ატყუებს საქართველოს მოქალაქეებს, 5 მილიონი ერთსოფელს და აბა იმას ავაშენებ და აბა ამას ავაშენებ და არაფერი გაკეთებული არ არის, კორუფცია დაბრუნდა, კრიმინალი დაბრუნდა, ეკონომიკური უკუსულა გვაქვს და ამასაც აღნიშნავენ ჩვენი უცხოელი პარტნიორები, როგორ შეიძლება ის ტყუილი, რომელიც შეიძლება აჭამო ქართულ ხალხს, აჭამო იმ სახელმწიფოებს, რომლებიც ხა ბრავალსაუკუნოვანი იმის, რა ქვია, დიპლომატიის და საერთაშორისო პოლიტიკაში ყოფნის ბრავალსაუკუნოვანი გამოცდილება აქვს და ისინი მართლა იმის, რა ქვია, სტრიქონებს შორის გვეუბნებიან თავარ გზავნილებს, როგორ შეიძლება ესეთი იაფფასიანი ტყუილები ჭამონ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა და ამ დროს არის ამის მცდელობა. საქართველოს ხელისუფლებას აქვს ნდობა სრულიად დაკარგული. ჩვენმა პარტნიორებმაც იციან, რომ ბუნებრივია მათი წერილის ადრესატი იქნება საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც არის საქართველოს მთავრობის მეთაური. ვერ იქნება ერთი კონკრეტული პარტიის ხელმძღვანელი, ხო, არაფორმალური ლიდერი ამ ქვეყნის. ისინი არაფორმალურ ლიდერს არ მიწერენ. მიწერენ იმას, ვისაც ფორმალურად ეკუთვნის მთავრობის მეთაურობა. ბუნებრივია, რომ ისინი წერენ პრემიერ-მინისტრს, მაგრამ არავის არ აქვს ილუზია იმის, რომ იმის, რა ქვია, პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატები აჯანყნენ, რომ ისინი ვერ დაარწმუნა ბატონმა ივანიშვილმა. არავის არ აქვს იმის ილუზია, რომ საქართველოს მთავრობის რომელიმე წევრი მისი ხელდასმით არ არის პირდაპირ დანიშნული ამა თუ იმ სამინისტროში. ეს არის ძალიან იაფფასიანი ტყუილის მცდელობა, რომელმაც გაჭრა საქართველოში 2012 წელს, გაჭრა 2016 წელს, არ შეიძლება კიდე გაჭრა 2018-ში იმუშავა, ხო, რაღაცა საპრეზიდენტო არჩევნებზე, მაგრამ ეს არ იმუშავებს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, ჩვენი საერთაშორისო მეკავშირეების მიმართ. ბატონო გია, ერთი კითხვა მინდა მოვასწრო სანამ დაგემშვიდობებით, რო გავყვეთ ხელისუფლების ლოგიკას, რომელსაც ისინი გვთავაზობენ, რომ ეს მკაცრი განცხადებები, ნუ ახლა ამას ვერ უარყოფრო, წერილი რომელიც ნახეთ მკაცრია, ხო? ცოტა რბილად რო ვთქვათ, მკაცრია. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე არ მახსოვს, თუ გნებავთ, აი გადაამოწმეთ, მე არ მახსოვს საქართველოს რომელიმე წინა ხელისუფლების მიმართ ასეთი მკაცრი შინაარსის, ასეთი კრიტიკული განცხადება რომელიმე ჩვენი პარტნიორის მხრიდან. უნიკალურია ამ ხელისუფლების ლოგიკას რო გავუკეთ, ბატონო გია, და ვთქვათ, რომ ეს წერილი ეყრდნობა არაზუსტ ინფორმაციას, დაუშვათ მოატყუეს ბატონი კინზინგერი და ბატონი კონოლი. და მათი გადარწმუნება თუ ვერ შეძლო ჩვენმა საგარეო საქმეთა სამინისტრომ, ხელისუფლების ლოგიკითვე მაშინ საგარეო საქმეთა სამინისტრო მუშაობს სუდად და კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხს რატო არ აყენებს თუნდაც პოლიტიკურად? ზუსტად ეს თქვი, ანუ ეს მცდელობა, რომ გადააბრალონ საკუთარი წარუმატებლობა, გადააბრალონ საკუთარი ტყუილი, გადააბრალონ ის, რომ ქვეყანას და ქვეყნის საერთაშორისო რეპუტაცია ასე შეარყიეს, გადააბრალონ ქვეყნის შიგნით წარმოუდგენელი პოლარიზაცია, რომელიც იზრდება, გადააბრალონ სხვებს ის ძალიან სახიფათო სიტუაცია, რომელიც არიელ ადგილას შექმნეს, მათ შორის გადააბრალონ ჩვენს დიპლომატიურ მისიებს. ეს არის ძალიან შეურაცხყოფელი და ძალიან არასწორი და ამავდროულად კიდევ უფრო უარესია გადააბრალო ეს ყველაფერი იმ უცხოელ დიპლომატებს, რომლებიც მუშაობენ თბილისში და რეგულარულად, სისტემატურად აწვდიან ინფორმაციას
საკუთარ საგარეო საქმეთა სამინისტროებს, საკუთარ მთავრობებს. ზუსტად ამასთან გვაქვს საქმე, ეს კიდევ უფრო ტრაგიკულ ხდის ამ ყველაფერს. კარგი, თქვათ, ერთხელ მიიღეს არასწორი ინფორმაცია, რამდენჯერ მთელი თვის განმავლობაში არ გავა კვირაში, რომ რამდენიმე ძალიან კრიტიკული განცხადება არ იყოს საქართველოს მიმართულებით. ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც, ევროპის კავშირიდანაც, ევროსაბჭოდან და ევროპის სხვადასხვა ჩვენი ძალიან ერთგული, ძალიან, როგორ გითხრათ, აი ჩვენი ლობისტი ყველაზე უფრო მაგარი მეგობარი სახელმწიფოებიდან, ვინ ვერ გადაამოწმა ინფორმაცია, რამდენჯერ ვერ გადაამოწმეს. კრიტიკის კორიანტელია დამდგარი ასეთ ჩიხში, ასეთ იზოლაციაში, ასეთი კრიტიკის კარცელში არასდროს არ ყოფილვარ. რა არ მომხდარა საქართველოში, მაგრამ ასეთი რამ, აი ესეთი კრიტიკა საერთაშორისო პარტნიორებიდან ჩვენი მიმართულებით არასდროს არ ყოფილა. და ნახეთ ამის პასუხად რას ვიღებთ, ხო? ნახეთ ვის იცავს ხელისუფლება, ნახეთ სიტყვას არ ამბობს ეკიმ გაფრინდაშვილზე, სიტყვას არ ამბობს, რომ იცით რა, ჩვენ ხო შეიძლება რაღაცა ის ქონდა, ხო სადღაცა შევსთით, იქნება აი ვიმუშაოთ გამოსწორებაზე. არა, პირიქით შეტევაზე არიან გადასული, შეურაცხყოფა შეურაცხყოფას უმატებენ, გაკვირვებულები არიან თურმე საიდან წამოვიდა ეს ბატონი კინზინგერი. ერთი თვე არ არის გასული, რაც საქართველოში იყო. იყო ბათუმში, იყო თბილისში, შეხვდა პრემიერ-მინისტრს, თავდაცვის მინისტრს, აგარო ყველას, ყველა ოფიციალურ პირს ეს კონგრესმენი შეხვდა თბილისში. არ იყო თან მარტო, დელეგაციასთან ერთად იყო. აქედან, ესე იგი, წასული, აქედან დაბრუნებული ამერიკის შეერთებულ შტატებში, იმ პირობით, რომ იქნებოდა პროპორციული არჩევნები, იმ პირობით, რომ საქართველოს ექნებოდა, ესე იგი, წარმოუდგენელი გარღვევა ამ რაღაც დემოკრატიული ტრანზაქციის საკითხი, ხო, პროპორციული სისტემა იქნებოდა გამოსავალი, პროპორციული საარჩევნო სისტემა იქნებოდა გამოსავალი ამ პოლიტიკური პოლარიზაციიდან, დაბალანსდებოდა პოლიტიკური სისტემა, წარმომადგენლობითი დემოკრატია საგრძნობლად გაუმჯობესდებოდა, ხო, ხარისხობრივად, არა, ყველა სოციალურ ჯგუფს ეყოლებოდა თავისი წარმომადგენელი, ნუ ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად იქნებოდა ეს უზრუნველყოფილი. არ მოხდებოდა ის, რომ რაღაცა 20%-იანი რეიტინგის პოლიტიკური ძალა საკონსტიტუციო უმრავლესობას მოიპოვებდა პარლამენტში. აი ეს გაუმჭირვალე პოლიტიკური პროცესი, რომელიც გვაქვს დღეს საქართველოში, დასრულდებოდა და ბოლო მოეღებოდა ამ არაფორმალურ მართველობას და პარლამენტი მართლა დაიბრუნებდა იმ ფუნქციებს, რა ფუნქციებიც მას უნდა ჰქონდეს, და შესაბამისად მთავრობას დაიბრუნებდა აღმასრულებელი ხელისუფლების იმ ფუნქციებს, რაც უნდა ჰქონდეს წარმატებულ კონსოლიდირებულ დემოკრატიაში, რომ ჩვენ გავამტკიცებდი დემოკრატიას, რომ საბოლოო ჯამში მივიდოდით ამ დემოკრატიის კონსოლიდაციამდე, რომელიც ჩვენ გავიღებდა კიდევ უფრო ფართოდ ევროპის კავშირის თუ ნატოს კარებს. ამის ნაცვლად, აბა ნახეთ რა მივიღეთ ახლა. ამის შემდეგ გაკვირვება იმით, რომ ახ საიდან აქვთ ასეთი ინფორმაცია და არასწორი ინფორმაციით იკვებებიან, ეს არის გაფუჭებულ საქმეზე კიდევ შეურაცხყოფების დამატება. ბატონო გია, მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ოდიში თუ ცოტა ემოციურად ვისაუბრე, მაგრამ ასეთი დალაგებული საუბარის დრო აღარ არის სამწუხაროდ საქართველოში. არ ვართ ისეთ სიტუაციაში, რომ უფრო ესეთი დელიკატური და დალაგებული საუბარი გქონდეს. მადლობა ბატონო გია, გია ჯაფარიძე. მადლობა მოწვევისთვის. დიპლომატი, საგარეო პოლიტიკის, საერთაშორისო პოლიტიკის მკვლევარი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი Skype-ის საშუალებით, და ლაპარაკობდით იმ ვითარებაზე, რომელიც ქვეყნის ირგვლივ საერთაშორისო არენაზეა შექმნილი, და შეგვიძლია ეს ჰეშტეგიც გავიაროთ და შემდეგი ჰეშტეგისკენ დავიძრათ. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ამერიკის ხმის ჟურნალისტმა მარიამ უგრეხელიძემ მოამზადა და ის ეხება ლავროვის ვიზიტს ამერიკაში. დეტალებს გავიგებთ სიუჟეტიდან. ნახოთ ვიდეო და დაუბრუნდებით. ის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი ვაშინგტონში იმ თემების განსახილველად ჩამოვიდა, რომელზეც ძირითადი უთანხმოება აქვთ ამერიკასა და რუსეთს. იგი სახელმწიფო მდივან მაიკ პომპეოს შეხვდა, შემდეგ კი მათ საერთო პრესკონფერენცია გამართეს, სადაც მაიკ პომპეო მხაზი გაუსვა რუსეთის მხრიდან ამერიკის შიდა საქმეებში ჩარევის თემას და მან თქვა, რომ ეს დაუშვებელია. ამავე თემაზე გააკეთა კომენტარი სერგეი ლავროვმაც. მან თქვა, რომ მოსკოვს სურს 2016-2017 წლების კომუნიკაციის ჩანაწერების გამოქვეყნება
გამოქვეყნება იმ ნაწილის ჩანაწერების გამოქვეყნება, რომელიც მოსკოვს ბრალს მოუხსნიდა და დაამტკიცებდა, რომ რუსეთი არ ჩარეულა ამერიკის არჩევნებში, თუმცა მისივე თქმით ამერიკა ამ ჩანაწერების გამოქვეყნებას ბლოკავს. სახელმწიფო მდივან მაიკ პომპეოსთან შეხვედრის შემდეგ სერგეი ლავროვი ქვეყნის პრეზიდენტს დონალდ ტრამპსაც შეხვდა. კონფლიქტი სირიაში, ომი უკრაინაში და ბირთვული იარაღის კონტროლი. ეს არის იმ თემების ნაწილი, რომელიც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა და ამერიკის სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ განიხილეს. საუბარი იყო რუსეთის მიერ ამერიკის არჩევნებში ჩარევაზეც. მიუხედავად რუსეთის მხრიდან უარყოფისა, ამერიკის სადაზვერვო სამსახურებმა დაასკვნეს, რომ მოსკოვი არჩევნებში ჩაერია. მოგვიანებით ლავროვი ტრამპსაც შეხვდა. ცოტა ხნის წინ პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმა თქვა, რომ რუსეთი მზადაა ნებისმიერი წინაპირობის გარეშე გააფართოვოს იარაღის შემცირების ახალი სტრატეგიული შეთანხმება, რომელსაც 2021 წელს ვადაგასტის. ახალი შეთანხმება აწესებს ლიმიტებს ბირთვული ქობინების რაოდენობაზე, რომელიც ვაშინგტონსა და მოსკოვს შეუძლიათ ჰქონდეთ. ლავროვის ვიზიტის მთავარი მიზანი მხოლოდ ის არაა, რომ გაიგოს სურს თუ არა ამერიკას ამ შეთანხმების გაგრძელება, არამედ იმის გარკვევა პრეზიდენტისგან, თუ რისი გაკეთება სურს მას. იქნება აპირებს, რომ შეუმციროს სამხედრო დახმარება უკრაინას და მისცეს რუსეთს მეტი თავისუფლება უკრაინასთან ცეცხლის შეწყვეტის მოლაპარაკებებისთვის. ლავროვის ვიზიტამდე ცოტა ხნით ადრე რუსეთისა და უკრაინის პრეზიდენტები პარიზში, ნორმანდიის სამიტის ფარგლებში შეხვდნენ ერთმანეთს და ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმდნენ. ლავროვის ვიზიტი ტრამპის წინააღმდეგ დემოკრატების დაწყებულ იმპიჩმენტის პროცესებს დაემთხვა, რომელიც უკრაინის საკითხს ეხება. პრეზიდენტი ცდილობს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ ყველას დაანახოს, რომ მიუხედავად მიმდინარე იმპიჩმენტის პროცესისა, ის აკონტროლებს რუსეთთან ურთიერთობას და სურს, რომ ეს ურთიერთობები გაუმჯობესოს. სწორედ ამიტომ ის მასპინძლობს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრს, რათა მოემზადოს პუტინთან მოლაპარაკებებისთვის. ტრამპისა და ლავროვის შეხვედრა იმავე კვირაში მოხდა, როდესაც იუსტიციის დეპარტამენტის გენერალურმა ინსპექტორმა გამოაცხადა, რომ გამოძიების ფედერალური ბიუროს მიერ ტრამპის 2016 წლის საარჩევნო კამპანიასა და რუსეთ შორის კავშირების ძებნა გამართლებული იყო. დონალდ ტრამპის პრეზიდენტობის პერიოდში სერგეი ლავროვის მეორე ოფიციალური ვიზიტია ვაშინგტონში. ექსპერტები ამბობენ, რომ ახლა საკმაოდ დაძაბული პერიოდია ამ მიღებებისთვის, ვინაიდან ქვეყნის პრეზიდენტის წინააღმდეგ საიმპიჩმენტო პროცესი მიმდინარეობს. მარია მუგრეხელიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში, ნახეთ სიუჟეტი, რომელიც ეხებოდა ვაშინგტონში ვიზიტ სერგეი ლავროვის, ეს იყო მეორე ვიზიტი, როგორც სიუჟეტიდანაც ნახეთ. საინტერესოა ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ჩვენს მთავარ სტრატეგიულ არაპარტნიორთან რა ურთიერთობებშია და ჩვენ ვადევნებთ მოკლედ საერთაშორისო ამბებს თავს თვალს. და ახლა შეგვიძლია ნახოთ შემდეგი ვიდეო, რახან წლის ბოლო ახლოვდება. ჩვენ შეგვიძლია განმეორებით ნახოთ ის ვიდეოები, რომლებსაც ჩვენს ფეისბუქზე საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა და ხელახლა მოვისმინოთ ის სათქმელი, რაც ჩვენს რესპონდენტებს ქონდათ და აქვთ და ვიმედოვნოთ, რომ მომავალ წლისთვის მათთვის გარემო იქნება შეცვლილი. ეს იყო დღეისთვის დღევანდელი ბოლო ჰეშტეგი, მოკლედ ჩვენ დაგემშვიდობებით ამ ვიდეოთი, რომ ვიდეოს დაგიტოვებთ და ხვალ 7 საათზე დაუბრუნდებით ეთერში. მადლობა. მე ვარ იმედა ბოლქვაძე. 22 წლის. რამდენ წელია ვზივარ ეთერში? 5 წელია მეგონი თუ 6. დამისვეს დიაგნოზი რომ მქონდა ALS ამიოტროფიული სკლეროზი, რომელიც წვევს კუნთების სიკვდილს და არის პროგრესირებადი. იდრიდან როც ეტრი დამჭირდა, მივხვდი რომ ეტრი მჭირდება და მეხმარება დედა ჩემი და ნუ ჩემი მეგობრებიც მარა ძირითადად ჩვენ ერთად ცხოვრობს მარტო დედა. სახლი სოფელი არ არის ადაპტირებული და სახლის ადაპტირება იდეას ჯერჯერობით არ ნამჭირებია. მიყვარს ჯდომა კომპიუტერთან და მუშაობ. კომპიუტერთან ვატარებ დაახლოებით 18 საათს დღეში. 13-ის ვიყავით 12-ის, ჯერ შეშემ არ ვიყავი და დამაინტერესა ვებ დეველოპმენტმა, ანუ
კოდებს წერდი და ამ შემდეგ 15 წელს ვიყავი უკვერო მოვიდა პირველი შეკვეთა 15 ვიყავი როცა შემეკდა მხედველობის პრობლემები დავანებეთ web development იძულებით მარ დავანებე და მე დამაინტერესა გრაფიკონმა დიზაინმა 17-ის ვიყავი თუ 18-ის მანდაც მოვიდა ის პირველი შეკვეთა მერხელების მოძრაობა როცა დაირღვა 20-ის ვიყავი მომიწია რომ დამეებინა თავი გრაფიკული დიზაინისთვის სადაც მე ავირჩე პროფესიად ის რომ ყოფილიყავი პიარ მენეჯერი სახლის პირობებს ვწარობდი რაღაც წიგნი მქონდა, რაღაც კი არა და ლიტერატურა მქონდა ბევრი და აი მაგის საშუალებით. ინტერნეტში ვისწავლე უცხო ენები, წიგნიც კი არ მქონია მაგისთვის, არ ვიყიდე რატომღაც, იმიტომ რომ ინგლისური იყო ძამარტები, სხვათა შორის და სკოლაში ვსწავლობდი. ვსწავლობდი ხოლმე ნათქვამია, იმიტომ რომ ორსანი ვიყავი 9 წელი. არ ვსწავლობდი, იმიტომ არ ვსწავლობდი, რომ ადამიანი ზოგადად რასაც ხედავს, უნდება ის და გამონდის ის რაგანემოში. ვიზრდებოდი მე ალბათ ჩამოყალიბდებოდი იმათ და ამარ ყოველყავი შეჭამპირინდა. ხედავდი იმას, რომ თელი 12 საათი ახალგაზრდობა იდგა ბირჟაზე. მე ვიყავი კურორტ ბეშუმის პიარ მენეჯერი. სამწუხაროდ აღარ ვარ რატომღაც. და სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ბეშუმი არის ზამაგარი ადგილი და აუცილებლად ასტუმრეთ. მუშაობდი სახლიდან ძირთან, არ დავდიოდი ოფისში. ჩემი სახლის გარეთ არ გავცხოვრ 2 წელიან მეტი. და რატომ? იმიტომ რომ სოფელში არ არის სანაპირო. ტაქსი ზონდე ვერ მოდის, რადგან გზა არ არის კარგი და აქედან ჩერებს დაახლოებით 20-30 მეტრი. და სახლიდან ტაქსამდე გავყავართ მეგობარს. ჩემი სახლიდან აბგზამდე ავტრებობილის კი ვითხო, მაგრამ რაღაც რთული იქნება ჩემთვის. ცენში თარარი უეცი მდგომარეობა იმედია გვექნება მალე ის დრო, რომ ხულოს ცენტრამდე ავტრებობილიკის გვქონდეს. სხვათ ჩვენს ეხა ვართ ხულოს მერიის წინ. ადაპტირებული შენობები არის, შენობა უფრო სწორად არის ხულოს მერია, ეგეც მხოლოდ იმ მხრივ, რომ აქ რაღაც პანდუსი, ერთი პანდუსი. დანარჩენი რა არის ადაპტირებული ხულოში ეხა ვფიქრო. აი ეს არის რესურს ცენტრი, რომელიც არის შეშონბირის მოწმობა უნდა ავიღო. აიღო შეშონბირმა იდეაში აქ. პანდუსი არ აქვს. როგორც ხედავ. მერიის მარჯვნივ არის ხულოს თეატრი და მაგარი შენობა. შესვლის მცდელობა. რამოდენმე როცა მქონდა პანდუსი არის. გარემო როგორია? რომ არა საზოგადოების დამოკიდებულება ალბათ არ აუშავს. ნუ ადაპტირება და ისა და ესა და რაღაცებს თავი რო გავანებოთ, საზოგადოების დამოკიდებულება არის საშინელი. თან საშინელი და თან მომგებიანი. კაცი დამსევდა, გინდა თუ არა 5 ლარი უნდა მოქცევა. მოგებიადია ვარა. გავიგეთ რომ ვართ საცოდავები და საწყლები, მაგრამ თქვენი აღიშენება საჯაროდ იმის, რომ ჩვენ ვართ საცოდავები და თან ხასრო უსვამ, თან რო გვესმის,
ისოთა გამაღიზიანებელია. ყულოშ ბევრი ბევრი ეთრით მოსარიობლი არის, რომელიც გაეთარ გამოდის. მიზანი ალბათ არის ის, რომ დამოუკიდებლად გამოვიდე ქუჩაში და ვიცხოვრო როგორც არაჩვენებები ცხოვრობენ. ის შეგძნება, რომ შენ ხარ ადამიანი და კაია რა. და მთავრობაც მინდა, რომ ადამიანებმა ფლიდეს, არა მარტო შეშენებებს, არაშენებებსაც. მეკვე მთავრობას პრობლემა ის, რომ გონია, რომ ადამიანები არ ცხოვრობენ თავიანთ ქვეყანაში.